ქრისტეს სიყვარული შესაძლებელია. იმიტომ რომ პირველად მან შეგვიყვარა ჩვენ, როგორც იოანე მოციქული ამბობს, ვიაზრებ ჩემ რწმენას, რომელიც მე მაქვს, იმ რწმენას ვიაზრებ, რომ ის ჩემთვის მოკვდა, რომ მე მას ვუყვარვარ, რომ საქმით დაამტკიცა. და მერე მე იოლება მისი შეყვარება, იმიტომ რომ ჩემი რწმენა მასწავლის რა გამიკეთა მან, განმაცდეინებს რა გამიკეთა მან. და თუ ადამიანს ღმერთი შეუყვარდა, მაშინ იძულება საკუთარი თავისადმი მინიმუმამდე დადის და თუ სრულყოფილი სიყვარულით შეიყვარა ქრისტე, იძულება საერთოდ აღარ ჭირდება ადამიანს საკუთარ თავზე. ადამიანი თავის გულში ატარებს ცეცხლს, რომელსაც ვერ ეკარება ვერანაირი ბოროტი გულის სიტყვა, ვერანაირი ეშმაკი, ვერანაირი შური, ვერანაირი ანგარება, ვერანაირი ეგოიზმი, ვერანაირი პირუტყული მიდრეკილებები. ანგელოზს ემსგავსება ადამიანი, თავად ცეცხლი ხდება ადამიანი, ადამიანი ნათელი ხდება, რომელიც ანათებს.